საღამო მშვიდობისა, თქვენ უყურებთ იმედი ლაივს, გიორგი ფუტკარაძესთან და მაგდა ანიკაშვილთან ერთად. გამარჯობა, მთავარ ამბებს გიყვებით ისე როგორც არავის სხვა. მშვიდობის პერსპექტივა ახლო აღმოსავლეთში დაარღვევს თუ არა ლიბანის საკითხი მყიფე ზავს ვაშინგტონსა და თეირანს შორის. სოფლიოში არსებული ტურბულენტობის ფონზე საქართველოს სტაბილურ სატრანსპორტო და ენერგეტიკულ ჰაბად პოზიციონირებს. შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის ისლამაბადში დაგეგმილი მოლაპარაკება შესაძლოა ისრაელის მხრიდან ლიბანზე თავდასხმის გამო ჩაიშალოს. ოფიციალური თეირანი ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებიდან გასვლით იმუქრება, თუ ჰეზბოლას წინააღმდეგ იერიშები გაგრძელდება. პასუხად ამერიკის პრეზიდენტმა მკაფიოდ განმარტა, რომ ორკვირიანი ზავი ლიბანს არ ეხება, ისრაელის დარტყმები ცალკე დაპირისპირება, ესეც მოგვარდება ყველაფერი რიგზეა უთხრა ტრამპმა მედიის წარმომადგენლებს. ვაშინგტონში, პაკისტანში გასამართი მოლაპარაკებების მოლოდინთან დაკავშირებით უკვე დელეგაციის შემადგენლობაც დაასახელეს სპეციალური წარმომადგენელი სტივ უიტკოფი, პრეზიდენტი სიძე ჯარედ კუშნერი და შესაძლოა ვიცე-პრეზიდენტი ჯეი დი ვენსი. სრულსაფრთხოების მოსაზრებიდან გამომდინარე, ეს იქნება შესაძლებელი. CNN-ი ირანულ წყაროზე დაყრდნობით წერს, რომ თეირანის დელეგაცია სავარაუდოდ ირანის პარლამენტის თავმჯდომარეულ ხელმძღვანელებს. BBC-მ უკვე გამოაქვეყნა თეირანის შემუშავებული ცეცხლის შეწყვეტის 10 პუნქტიანი გეგმა, რომელსაც ტრამპმა მოლაპარაკების საფუძველი უწოდა და სადაც ორმუზის სრუტის გახსნაზე, ირანის რეკონსტრუქციის ხარჯებზე და ბირთვულ იარაღზე უარის თქმაზეა საუბარი. ოპტიმისტური მოლოდინის მიუხედავად, საერთაშორისო მედიის ინფორმაციით ირანმა რეგიონულ შუამავლებს განუცხადა, რომ ისლამაბადის მოლაპარაკებებში მისი მონაწილეობა ლიბანში ცეცხლის შეწყვეტაზეა დამოკიდებული. სხვადასხვა ქვეყნის პირველი პირები ოფიციალური განცხადებებით მიესალმებიან ცეცხლის შეწყვეტას და კონსტრუქციული დიალოგის დაწყების იმედს გამოთქვამენ. გავრცელდა საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადება. ვიმედოვნებთ, რომ ეს ნაბიჯი ხელს შეუწყობს დეესკალაციას და წაახალისებს დიპლომატიური ჩართულობის გაგრძელებას რეგიონში ხანგრძლივი მშვიდობის და სტაბილურობის უზრუნველყოფა თუ აღნიშნულია საქართველოს მთავრობის მეთაურის განცხადებაში. სოფლიოში მზარდი რისკების პარალელურად საქართველოს დღის წესრიგს არ ცვლის, ქვეყანა ფოკუსირებულია მშვიდობაზე, სატრანსპორტო ფუნქციის გაძლიერებასა და ეკონომიკურ განვითარებაზე. ბოლო დღეების ვიზიტების კალენდარი კიდევ ერთხელ ადასტურებს ჩვენი ქვეყნის შეუცვლელ როლს შუა დერეფნის მარშრუტში. ორშაბათი აზერბაიჯანის პრეზიდენტის ვიზიტით დაიწყო ილჰამ ალიევი ოცნების დამფუძნებელს ბიძინა ივანიშვილს, პრემიერ ირაკლი ყობახიძეს და პრეზიდენტ ყაველაშვილს შეხვდა. შეხვედრებზე მთავარი თემა ორი ქვეყნის ღრმა და ყოვლისმომცველი ეკონომიკური ურთიერთობა და სატრანზიტო დერეფნის მაქსიმალურად ათვისების პოტენციალი განიხილებოდა. ჩვენ ვაკვირდებით გლობალურ პოლიტიკურ ცვლილებებს და ეს ცვლილებები კიდევ უფრო ზრდის შუა დერეფნის მნიშვნელობას, განაცხადა პრემიერმა ყობახიძემ და აღნიშნა, რომ სატრანსპორტო და ლოჯისტიკური ინფრასტრუქტურის განვითარებას ოფიციალური თბილისი განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს. შუა დერეფანი გაივლის აზერბაიჯანსა და საქართველოს. ჩვენთვის ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არტერია, რომლის გაძლიერებასა და განვითარებაზე დიდ იმედებს ვამყარებთ, განაცხადა აზერბაიჯანის პრეზიდენტმა. ილჰამ ალიევმა პრესკონფერენციაზე ისიც აღნიშნა, რომ აზერბაიჯანული ბუნებრივი აირი გადის 16 ქვეყანაში ექსპორტზე, მაგრამ პირველი სატრანზიტო ქვეყანა სწორედ საქართველოა. უკვე სამშაბათ შუა დერეფნის პოტენციალზე საუბარი გაგრძელდა თბილისში ვიზიტად ყოფ ყაზახეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან. ერმე კოშერბაევი პრემიერ ყობახიძეს სატრანზიტო დერეფნის შემდგომ განვითარებასა და რეგიონულ დაკავშირებადობაზე ესაუბრა. ამ შეხვედრაზე აღინიშნა, რომ ყაზახეთი ცენტრალურ აზიაში საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და სტაბილური სავაჭრო პარტნიორია. საქართველოს ეკონომიკის საკვანძო სექტორებში ყაზახეთიდან ინვესტიციების ზრდა ერთ-ერთი მთავარი განსახილველი ამბავი იყო. ტექნიკური ხარვეზი თუ პოლიტიკური დემარში და ხალხის არჩევანის უპატივცემულობა რა ახსნა აქვს გერმანიის მთავრობის მხრიდან საქართველოს პოლიტიკური რეალობის იგნორირებას. 2 წელია გერმანიის საგარეო უწყების ვებგვერდზე პრეზიდენტად სალომე ზურაბიშვილი, ხოლო საგარეო საქმეთა მინისტრად ილია დარჩიაშვილია მითითებული და ინფორმაცია არ განახლებულა თბილისიდან გაგზავნილი ოფიციალური მოთხოვნის მიუხედავად. ამოწურულია 4 კვირიანი ვადაც, რომელიც გერმანულმა მხარემ დიპლომატიური კორესპონდენციის დასამუშავებლად ითხოვა, შედეგი არ ჩანს. საქართველოს მიმართ ამგვარი დამოკიდებულება მიუღებელია თავად გერმანელი პოლიტიკოსებისთვის. ბოლო კვლევებით ქვეყანაში ყველაზე პოპულარული პარტიის AfD-ს წევრი მალტე კაუფმანი ამბობს, რომ ის რაც ხდება არის ძალიან არადიპლომატიური. დეპუტატი სამინისტროს მოუწოდებს სწრაფად შეცვალოს ინფორმაცია და პატივისცეს საქართველოში ჩატარებულ არჩევნებს. ქართული ოცნებისთვის გერმანიის ეს ნაბიჯი საქართველოში რადიკალური პროცესების წახალისების სურვილს ნიშნავს და თუ ეს ასე არ არის, ეჭვების გაფანტვა მარტივად
გადაწყვეტილება და შესაძლებელი სამინისტროს ვებგვერდზე ინფორმაციის განახლებით. ქართული სახელმწიფოს უპატივცემულობის კიდევ ერთ მაგალითად ამჯერად კითხვის ნიშნების გარეშე უნდა განვიხილოთ უკრაინის ხელისუფლების გადაწყვეტილება ზურაბ ბადეიშვილის დაწინაურების შესახებ. საქართველოში არაერთ საქმეზე ბრალდებული და მსჯავრდებული სააკაშვილის რეჟიმის ერთ-ერთი თანაავტორი კიევმა საერთაშორისო საპოლიციო თანამშრომლობის დეპარტამენტის იგივე უკრაინული ინტერპოლის დირექტორად დანიშნა, რასაც თბილისში უკვე უწოდეს მორალური სტანდარტიდან ამოვარდნილი ნაბიჯი. კვირას უნგრეთი გადამწყვეტ არჩევანს აკეთებს, პოლიტიკური ტემპერატურა მაქსიმუმს უახლოვდება. უნგრელებს არჩევანის გაკეთება მოუწევთ ისეთ პარტიებს შორის, რომელთაგანაც ერთ-ერთი პირველ ადგილზე აყენებს საკუთარ ქვეყანას, ხოლო მეორე უნგრეთს ევროკავშირსა და ნატოსთან უფრო მჭიდროდ დააკავშირებს და ქაოსისა და სიღარიბისკენ წაიყვანს. ამბობს უნგრეთის მოქმედი პრემიერი, მმართველი პარტია ფიდესის ლიდერი ვიქტორ ორბანი. არჩევნები უპრეცედენტო გარე ჩარევის ფონზე მიმდინარეობს. ორბანმა ბრიუსელი და კიევი კიდევ ერთხელ დაადანაშაულა შიდა პროცესებში ჩარევაზე. ევროკავშირის წევრი ცალკეული ქვეყნების ლიდერებისგან მოვისმინეთ ღია განცხადებები, რომ ორბანის მხარდაჭერა მოსკოვის მხარდაჭერას ნიშნავს. პარალელურად გავრცელდა ინფორმაცია სერბეთისა და უნგრეთის დამაკავშირებელი გაზის ინფრასტრუქტურის აფეთქების გეგმაზეც. ამ ფონზე უნგრეთში ვიზიტით იმყოფებოდა შტატების ვიცე-პრეზიდენტი ჯეიდი ვენსი, რომელმაც ორბანს მხარდაჭერა გამოუცხადა, ხოლო საარჩევნო კამპანიის ფარგლებში შეხვედრისას ვენსმა დონალდ ტრამპს ტელეფონით დაურეკა და ორბანის ამორჩევლებს ტრამპის მხარდამჭერი განცხადება მოასმენინა.